წერალ აკაკი ბელიაშვილის ყოფილ სახლში ჭიათურობის ფარგლებში მეორე საჯარო სკოლის ორგანიზებით შემოქმედებითი საღამო გაიმართა. სახლში ამჟამად პოეტი იზო ცარციძე ცხოვრობს, რომელიც სკოლის ღონისძიებას აქტიურად შეუერთდა. მოხარული ვარ, რომ მეორე საჯარო სკოლამ ამ კვირეულის ერთი დღე დაიკავა და ძალიან ღირსეული ამ ქალაქის წარმომადგენლები ბატონი აკაკი ბელიაშვილი და ქალბატონი ზო ცარციძე მოამზადა ძალიან ლამაზი საღამო. იმედია, რომ ეს ტრადიციად იქცევა ჩვენი სკოლის მხრიდან, რომ ყოველ ჭიათურობის კვირეულში ჩვენ გავაცოცხლებთ და კიდევ ერთხელ შევახსენებთ ჭიათურებს ამ ღირსეული ადამიანების შესახებ. მოხდა ისე, რომ ამ სახლში მომეწია ცხოვრებამ და ჩემთვის ეს, როგორც პოეზიაზე შეყვარებულისთვის და მწერლობაზე შეყვარებულისთვის, ძალიან დიდი პატივი იყო და ძალიან საამაყო. ისტორიული სახლია. სულ რო არაფერი, აი ისტორიული სახლი იმით არის, ერთ-ერთი პირველი სახლია ჭიათურაში. აი როცა არ არსებობდა აქ სახლები, მოვიდა და დასახლდა ქორეთელი ბატონი იონა ბელიაშვილი, ჩვენი ცნობილი მწერლის აკაკი ბელიაშვილის мама. ღონისძიებას სასულიერო პირები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მეუფე დანიელმა შეკრებილი საზოგადოება დალოცა და მოსახლეობას კაცხის მაცხოვრის შობის ტაძრის 1000 წლის თავი მიულოცა. ფიქრი იმაზე, როგორ გაგრძელდეს ეს, როგორ გაუფრთხილდეთ ჩვენ საუნჯეს და როგორ გადავცეთ ეს მომავალთაობას. ეს არის ყოველი ქალაქის, რაიონის დღესასწაულის მთავარი აზრი და წელს ჩვენ ზეიმობთ ამ რაიონში ერთ-ერთი უდიდესი ჩვენი საუნჯის, ერთ-ერთი უდიდესი ჩვენი, ასე ვთქვათ, საფუძვლის, აი მისი ძლიერების, მისი დიდი ისტორიის, მისი კულტურის, მისი სარწმუნოების სიმბოლოს. ეს არის კაცხის მაცხოვრის შობის სახელობის ტაძარი. ეგ წაიკითხეს რამდენიმე ნარგავი ჭიათურის შესახებ და კიდეც აღვნიშნე, რომ ცრემლის მომერია ისეთი, ისე მხატვრულად და ისე რეალურად არის ასახული მაშინდელი ჭიათურის ყოფა ცხოვრება. Ну, ქალბატონ ნიზოს ჩვენი შესანიშნავი პოეტის შესახებ შემიძლია ვთქვა, რომ სითბო სიყვარულის და ბედნიერების განსახიერება და მიხარია, რომ ის ფუძე, რომელიც შექმნილია აკაკი ბელიაშვილის მშობლების მიერ, ცოცხლობს, აღორძინებულია და კიდევ აი ეს შესანიშნავი საღამოს მასპინძელი გახდა. მეორე სკოლის მოსწავლეების სტუმრების წინაშე შემოქმედებითად დატვირთული პროგრამი წარსგნენ და აკაკი ბელიაშვილის შემოქმედება გაახსენეს. ახალ შიმშივებენ ახლა გარდასულ დღეთა ბეჭედია ერთოზე ცხენის ნალი. ორი ფანჯერა შეგრჩენია, ორი დღეს მე მოხარული ვარ, რომ მეორე სკოლის სახელით გამოვედი. ჩვენ ჭიათურის კვირეულში ჩავერთეთ დღევანდელი დღით და მიუძღვენით ეს ღონისძიება ორ ბუმბერას ადამიანს, იზო ცარციძეს და აკაკი ბელიაშვილს. და მე დღეს მიმღერე, შევასრულე რამოდენიმე სიმღერა და ძალიან საპასუხისმგებლო იყო, იმიტომ რომ ძალიან კარგი სტუმრები ჰყავდა დღეს. ღონისძიების ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ წერალ აკაკი ბელიაშვილის ყოფილი სახლი შემოქმედებით საღამოებს მომავალშიც უმასპინძლებს.